ვაჟას მეორე კვარტალი და ვიტამინი C წარმოგიდგენთ. გამარჯობა ჩემო ჯანმრთელო ხალხო. რაღაცა უნდა მოგიყვეთ რა. მთლად პირადულიც არ არის რა და ამიტომ მოგიყვებით. მოკლედ, გვარს არ დავასახელებ და რამდენიმე ძმაკაცი ჩავაბარე დაშლილებში. <laughs> როგორც თვითონ იძახიან. ნუ ახლა ჩემი სპორტული კარიერა შეიძლება იცოდეთ და ჯანმრთელობას არ უჩივი რა და ხო და <laughs> ერთს გულის პრობლემა ქონდა, მეორესაც გულის პრობლემა და კიდე ერთს ბრმანაწლავი გაუშკდა, მოკლედ მთელი ამბავი და ეხლა კარგად არიან. <laughs> ხო და ეხლა რაშია საქმე, ზოგს კარგი ექიმი შეხვდა, ზოგს ისე რა. იმას ერთმა გვარს არ ვასახელებ, ხო? იმ ექიმმა უთხრა, რომ ვისკი დალიეო, არაყი დალიეო და აუ ეს ექიმის ემას რა ქვია, რეკომენდაციებს მიყვება და რა უბერავს სერიოზულად. ერთს კიდე ცუდი ექიმი შეხვდა რა და <laughs> ეს ნუ რეჟიმი უნდა გქონდეს, დიეტა, ის რაღაცეები. და ეგეთ უბედურ დღეში არ გაუმართლა ექიმში რა და ეხლა ბრმანაწლავი გული ეს უკვე გავლილი ეტაპია რა ბრატი რა. თქვენ გენაცვალეთ, არ გნიშნავთ, საგანგებოდ არ გნიშნავთ. <laughs> ეს გავლილი ეტაპია ეს ორგანოები და მოდი რა, ტამო ეხლა ელენთაზე წავიდეთ რა. ჰა? <laughs>